მოგესალმებით შემო ერთგულო მაყურებლებო დღეს მწარმოგდით case openings გიორგისთან ერთად მოგესალმებით და დაგიბრუნდით ბიჭები დაგიბრუნდით და მითხა შეგახსოვნით ჩემი პრომო კოდი ბიჭები ირაკლი ირაკლი პა პატრაუსობებით შეგიძლიათ ბიჭი და 30% დანამატი ზევიდან ბიჭები სკინი იქნება თუ თანხა იქნება ეხლა კი დავიწყოთ ჩემო ძმაო და გიო აირჩი case-ი ძმაო როგ რომელი ჩინგინდა რა ვიცი მოდი დავიწყოთ ისევ კალაშით ახლა მაშინ დაწყება კი იყო კი რა თქმა უნდა რამდენი ცალი ეს გვიქვი 3 ცალი ოკეი ოკეი არ არის პრობლემა არანაირი ჩემო ძმაო მე შენ გადაწყვეტე რა ვიცი კონტრაქტი დავაკეთე თუ არა ჩემო პირველი ეს რაც არის ეს მომეცა რაცა მოეს მომეცა ამით მოვული არა მოსულა დაწმნებული ხარ გიო კი დაწყოთ 15 დოლარი სიო იყოს დაწმნებული ხა სამ კონტრაქტი ვაში ნა დავა ჩააგდე აჰა შეუში გიორგი აი 15 დოლარი რა აცადე ძმა იბარტყებს 25 დოლარი შემინახე ის კიდე მე დავაკეთე ოკეი შემინახე და შევინახოთ მოკლედ ბიჭები ახლა მე თქვენ შემოგთავაზეთ ჩემო ძვირფასება რა შემოგთავაზეთ იცი აბა აბა რა მე ბიჭი ამოყვეთენ ნა ჩამოყვეთეს 2 დოლარი და ეს ცენტებიანი არ გვინდა ეს არ გვინდა აი 7 დოლარიანი მან მეტკაია 7 დოლარი 4 ცალი ბიჭები თქვენ სახელზე გაუხსნათ მოდით ახლა მადლობა ბიჭები რო ალაიქებთ რო აკომენტარ და ხარში მომდი ხარ ბიჭები დიდი მადლობა თქვენ და პრომო კოდს ვიყენებთ ბიჭები ოპა პრომო კოდს ვაფშე ვინც იყეს ვაჟი ლომები და გიშები ხარ 29 დოლარი ნადირთ ხუცესები ხარ აბა ეხლა ეს იმედია კიდე რამის გაიჩვის ერთი და ერთ დანას შემოგთავაზებთ დღეს აუცილებლად ბიჭები ერთ დანას 200 დოლარი ეს ერთი დანა, ჩემი 90. ოი, кайფოს ფუსი იღე. 24 დოლარი, ოკეი. აი რამე სერიოზ, აი ეს სტიკერი მოგარია, სხვა შორის. აქედან ერთი დანა რო გაისროლოს, აუ ეს სტიკერი ვა ხო ვაფშე. კი, მიდი, მიდი. მიდი რა რამე, რა მინარაუ ჩემი ნახე რა. 20 დოლარი კარგი ჯანდა. და ასე გამოდი მანდ. ჯახნაბას. ოთი ხალ ბიჭები დანა შემოგთავაზებთ რა თქმა უნდა რა დანა ბიჭები აი ეს დანა გეცხნება თქვენი ბიჭები 1 2 და 3 წავიდა გთხოვ დააგდე რა ბესტია აი გთხოვ შეგიძლიათ დაჟანო რო დაატრიალებთ ბიჭები ბანძობ ამოდის არა ვაიმე ვერ მოვასწარე ბიჭო ვერ მოვასწარე 65 აი არა ვიცი 65 ხო არა გა ჩვენ აქ აპგრეიდების პონტი გიო ასე რომ ეს ვინ არის მოდი ეს გავხსნა აუ კოფი მევასება აქ ჩემი მაგრატო მე კონტრაქტები გავუშვათ სასტავი მე შევიდეთ მამე ბათლებში შეგვიძლია შევიდეთ ე შესაძლოა კი ვაიმე კაკა შვენიერია იდეალურია ჩემო ძმაო იდეალ მოდი აბერტი ბათლებში შევიაროთ ბიჭო ბათლებში ოპა ნო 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 ბაბა ბა დაუჯოინდე ვინმე აი მაგას დაუჯოინდე ვინ არის ერთი ეს? ობა, ობა, ობა. მოდი, აბა ერთი სახიობაც რო, ბრო. შადო დაგერი, ბიჭო. ჩემია. ბიჭო, ჩემია. გონი ჩემია. არა, ბიჭო, იმან მომიგო. ან მომიგო. კაი. მე ხა გიორ შემოგთავაზებ შენ, ჩემო ძმაო, 3 დოლარიან აი ამას მო გამოცნობა ناس. დავაი მიდი. აბა ეხლა თქვი, რომელი? 25. 25. შვენიერია გიორგი. მე ვიტყოდი 61. ბიჭო, აი 1-0. შენ შემჯობნი. 3 დოლარიანიო, ბიჭო. შვენიერია რა გინდა? შემჯობნი, ახლა მიდი. 1-0. ახლა მე გეტყვი, ეგ არის ირაკლი 45. 45. ხუ არ გადაო, მეთქი მართლა გამოიცნო, ბიჭო. ნახე დანაც იყო და ეს. ეხლა ის იქნება 12. არა შენი. ნახე დანა კიდე ბიჭო. ხოდა 20 იაფენი არის რომ იაფენი მოტრიალოთ. თქვი. 54. 54? ვაიმე, ვაიმე, ვაიმე. კიდე დაფიქდი კარგი ხვეწები, დაფიქდი კარგი კიო. სად იქნება ბიჭო? ორიანში. კიო. ორიანში. აბა 4-იანი ნახე. არა ნახე სადიდო ბიჭო ნახე რა სადიდო ეს ნაგლი 5 აი ეს გამარტყევინე არა შენი ნახე ეხლა სადიდო გიო 35 35 ხო ახი შევაზიმოვი ბიჭო და ნახე ისე ვიგივენა ირათიდო ფასარი არა რა ვიცი 35 გააკეთე ნახე ახლა აა. საღორძმა. ახლა აა. არ მინდა ეკაც. გამი.
მოდი ახლა ჩვენ წავიდეთ, კოფი ხო არ გინდა? ვიცი, კოფი შემოგთავაზე. დავაი, მე შემოგთავაზე კოფი. კოფი ნეიში, ნახე რა кай რაღაცებია, მოდი ხოთა შორის საკუთხსალ კოფი შემოგთავაზე. მე შენ შემოგთავაზები კონტრაქტს. გიო, მაგრამ მე ხო იცი რაც მედივარ, ვაი, მე როგორ მევასება ეგ. ხო არა. ეგ მომენტი მევასება მაგრად რა. ეს რა თქმა უნდა, მადი მეც კომუტავები. მოდი ახლა კონტრაქტი უცხო. არა. ეს თიგა ჩემიჩა და იარაღიჩა და იარაღი ახლა მანდ. სად არის აბა შენი იარაღი? რომელი? M4-ია. M4-ია. აი, ეს არის შენი. რომელზე? აა, აპგრეიდე? ხო, რომელზე გინდა? იარაღი, რა თქმა უნდა, ახლა 70%-იანზე მე დააგრე. 70%-იანი გინდა, ესე იგი შენ, შემოძმაო. რა თქმა უნდა, იარაღი. ძალიან იაფიღებს ეგ. აი, ეს არ გინდა? არა. იარაღი. 28%. მე გადავები? მეტია, მერც არ გაძლევს, გიო. სია ჩამოდი და ბლაბა. აკი არ გაძლევსო? აჰ. აკი არ გაძლევსო? აჰ. აა, აი ეგ ნახე. აი ეს. შეო, შეო, შე. მაგრამ წავაგე, ხო? მოიგო. კი, წავაგე, წავაგე, აუცილებლად. მოიგო, გადაო. უცებეჭრევე, $30-იანია პაჭდი რა. $19-იანი შეგული გაისროლოს. ხო, ხო, შენ კონტრაქტი მოხოდავს ე? ნაის, ნაის. მე უნდა რომ ნაის. აბა კიდე რები დაგჭო ჩვენ? ეს შენი არის. ეგენ ჩაყარე რა. აი მე. აბა ეგენ ჩაუში რა, $14-იანი. აი ახლა დააგდეს ყურეს დაბალიანს, ნახე. იმიტომ რომ შადო დაგერი გაისრო ძალიან მაგარი. ხო არ ხადაო, ბიჭო. სად არის ის? ნახე რა დავარცხო. აა, გიო. დაიწყებ ხო? ისე მე? კაი, მინდია ჩამოვალე. დაიწყე. ეხლა ეხლა მე როგორც გიტყვი ისე გააკეთე. ხო, აბა რა. ჩამოდი სუბოლოში. შემოგვიჩო, შეგოც გაგისტორდება, შემოძბა. მეგობრებო, თქვენ ხომ მეთახმეთ რას ვაკეთებ? რა თქმა უნდა, ვიცი რომ მეთახმები თქვენ მე. ხო. აი შენ და იგი ნავაჯე, ნავაჯე ნახე. აა, ეს არის სპორი. აბა სნაიპერი ნახე. აი ეგ იყოს. შეუში. აა, რა ცოტა ეხლა ისიც უნდა გააკეთო რო. მოიქ. აი, ზიმონი, მეგობრებო, ზიმონი. ხო, ჩე, ეხლა უყურე. უცა, აი ეს უნგარისკო, გიო, აი ეს. არა, მიდი, ერთი და ის სამიტრაიდე დასიო. აი ეს უნგარისკო უყურე? საღო ძმა. ეხ დააკვირდი ეხლა და შეისწავლე. კი, მოიგო. უყურე. კოჩე რშენი, ნახე რა დააკრდა, ბიჭო. კი, კი. ჩადე ჩემი სნაიპერი. რა დააკრდა, აუ, არა და რას უგლატავებდი. ერთი ძა. გიორგი. ეხლა აი ეს ჩადიავა. არა, ეს მართლა უნდა ისაკნდა მართლა. მართლა უნდა გააკეთო. ანეგა? არა. აი ეს გააკეთე, გიო. ირაკლი. გაიგეთ, გაიგეთ. ანეს. თავი დაუშვი ეგა. დააფაროთ, ა? სავარაუდოდ წაგებული არა. კარგად იყავი, გიო. ამდე ძირა დაგიჯერე იმდენთან. იმდე ძავა, გიო. ეხლა მე მომბრალებს რა, ნუ ვიაჭემი. არო დამეჯერებინა. ეხლა უყურე, გიო, როგორ უნდა აუბუსტოთ შემოწმაო. როგორ უნდა აუბუსტოთ უცებას? 75. დავა შეუშვი. ეხლა უყური აქ. გაჩერდი? კარგად იყავი. შენი უნდა მოსო. კარგად იყავი, ირაკლი. ახლა იძიზე უნდა წააგო, ეხლა ნახე. არა, რატო, გიო. დავა, ძმანა შე დაუშვი. აი ეს მაგალითად, მოდი, მოდი ამით აუბუსტოთ ჯერ. რა შუკი წავიდა თუ რა უბედურობა რა გაროჩე რა აუ ამაზე არ შეგიძლიაო $40-იანიც რა დავა შეუშვა ეხა ნახე ეს შემი ეგარი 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 გადაოჩე ნახე ეხლა ის ნახე სამდე დააუბუსტო როცა დააკვირდი დააკვირდით ბიჭები $200 შეუშვი ეხლა უყურე დააკვირდით პროსტა რა დააკვირდით როგორ უნდა წააგოს ვინა ბიჭო ვინ წააგებს ჩემი ეხლა უყურე 200 კაი $200 გვაქვს ხო ეხლა 300 აბა რა ბიჭო შეუშვი აბა აბა რა გიო კაჩი კაჩი აი რა გადარჩი იზი ბიჭო ეხლა შეუშვი გიორგი გიორგი გაჩერდი გიხვეწები. $400. Вообще мы с тобой что мы тут собараемся. Беги. Дракон. Амаги. Ай, шоуши. Ай, кто, ай, შენ თუ ეხლა ეს არ დააგდო, вообще აი ეს თათმანები არ დააგდო, შენ იყო უნამოსო.
მოდი შენი. ახე ბიჭო, სად გამასა ხوار გადაობთ თო? არანა, არარა. $100 გვაქვს, ხო? $100 იმენა ესინ დავატრიალოთ, მოდი. ახე რა. სად ბიჭო, აი სად გამასა თო? დაში აქ დი კონტრაქტი იგრევე. აი სტოხსნა USB მშვენი ეს კაუტი, ბიჭო, რა დრო კიდე ხوار გადაობ? მონადეს? მოდი, რამდენ დაგვჭი კიდე? არ მოგდის თუ რა? რამდენი გაქვს? სიო, ეგ არის. ხوار გადაობ. აუ, რა кай დროპი გაისროდ რატო? кай, ესეც кайა, კონტრაქტ შევიდეთ. ჩავყაროთ ახლა ESN-ი, მოდი. აх, ჩემო. ეს შემოწმაო, ეს და ხო, ESN ჯერ, ESN-ი იყოს, მოდი. და მე რე кай რაღაცა არ. აუ, რა ცუდი დროპი. სუ ჩაყარე და ეგ არის რა. ჩაროთ ახლა ESN-ი ბიჭები. მიდი ერთი რამე, რამე სერიოზული რა. ეგრე ვაფარე. აი რა, დავიბუსტე. $200 იგლი ბიჭო. ხوار მეღადავებით ბიჭო. დავი ამით ავიბუსტეთ ახლა იქ. ხوار მეღადავებით ჩემი. ხوار გავყიდოთ გიო. არა. ჰა? არა. დაფიქრდიე? არა, არა. თუ გავყიდოთ. აი ეს ნახე. აპგრეიდი შედევენი ხა? ეს ნახე ბიჭო. აი გემოი. აი რა და ხوار მოიგე ეგა. ლომის ბიჭო, ლომის მართლა მოიგე. ხوار გადაობ ჩემ. დიგლი. რაზე გიო დიგლი, გიო. ეხლა ისაკენდი რა, ნორმალურად თამაში რა. აი ვას შედი, შედი დაბლთაზე. დაბლ ჩამო. შეუშვა. ამაზე? ეგ არის ჩვენია. ნაის, მეგობრებო, ნაის. კაი. $80 დავიწყეთ, ხო? აჰა. თამაში. ლორი მაუ. აუ, ლორი მიუშვია, ახო არ გადაო. მიუშეკა. ლორი, გთხოვ, აი გთხოვ. ვა. კარაჩი. მეგობრებო, დღეშენ აქ დაგემში და არა. ეს უინარია, სახი გაცალო, მოდი შენი რა. ბევრი საიტი მიხარ ცოტასკეო. იგე, მეთქი, ბიჭო, უცებო უგებთ ხო რა. არავიშარ მეგობრო. ახაცავა. ანცაგე, ასე აცხავრება. კაუჩე დოლარი მინე. და ეგა. ამის კონტრაქტი გიო და ეგრევე ხოიცაც არის ე. არა ბიჭები, ამ შეგვეძრო რა, რაღაც ახე ბიჭემი ისინი. როგორა შეგვეძრადეთ საუჩი. ჩემ და დაგდებული სკინები ბიჭო გადაო. და შეუშ კონტრაქტი. ამოდი ხა და ლოგ შეგვე მანდლორი დაანდო ე. რა თქმა უნდა გიორგი. მოგურე ხარ და კონტრაქტი ჩადე ახლა. დააკვირდი ხა, შე ხოიცინი ხარ. ხოიცინი ხარ შე. თავში დრაგულორზე გადაატრე. გიორგი. ვირო. დრაგულორზე დაატრე. ამა, მარტო ეს შემიძლია მარტო. კაცრორ გაჩე. ერთი სიტყვით მეგობრებო. მოკლედ მეგობრებო, ერთი სიტყვით და გაგებით. შეგვეძლო ძმაო, გაიგე, გავჩრებული ვარ. შენ გიძი შენ წამაგებინე ის რა. რა, ბიჭო, მე გაგემინე. ჩემ კალაშები შენ წამა. შეგვეძლო გავჩერებული ყავით, მაგრამ ეს ნუბი, როგორც მიზის გვერდზე, წამაქეზა, დიგრი ჩამანდებინა. მოკლედ ასთავი მიძგად ვყავ საიტზე, გამოიყენეთ პრომო კოდი ირაკლი და 30% ზევით დანამატი გექნებათ, სკინი იქნება და ფულადი იქნება. აბა ჰეი ბიჭები, დროებით, ჩაო.